Ansız durumu mu? Şöyle yüksünün bir kuşağı eti. Elektronik, tornik. Ay tornik. Speciyalur programı. Ruka arı teli sakartelosi. Da GP buldu. Şimdi kovul dakulve bizdro. Speciyalizire buli peromone bi. Aset peromone bi. İko damutajı buli. Şarşanats. Magram maune beli. Arda fiksire bula. Ეს სისტემები განთავსდება არა მხოლოდ კახეთის რეგიონში, არამედ სრულიად საქართველოს მასშტაბით, მთლიანად და იქნება მუდმივი მონიტორინგის ქვეშ და დაკვირვების ქვეშ. ყველა მუნიციპალიტეტი ჩართული არის ამ პროცესში, ფერმერები ინფორმირებულები არიან და იმ შემთხვევაში თუ ფაროსანას ასე ვთქვათ გავრცელების საფრთხე აღმოჩნდა, საგანგებო ღონისძიებები განხორციელდება. რაც თავისთავში გულისხმობს, რა თქმა უნდა, შეწამლითი პროცესების დამატებით შეწამლით პროცესის განხორციელებას ვენახებში, ბაღებში და აგრეთვე თუ ამის აუცილებლობა დადგება მინდორში და ტყისპირა ადგილებში. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ იმის გამო, რომ კახეთში კულტივაცია, მოწამვლის კულტურა საკმაოდ მაღალი არის და ფერმერი ისედაც რამოდენიმეჯერ შედის ეს ბაღი იქნება თუ ვენახი იქნება და იქ სხვადასხვა საკულტივაციო და მოწამვლით სამუშაოებს ასრულებს, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს დაგვეხმარება შესაძლო გამოჩენის შემთხვევაში, რომ ეფექტურად იქნას გამკლავებული ფაროსანასთან ბრძოლა. აქამდე შარშა რაღაც ნაირსახეობა ვნახე, ავიტანე ამ სამსახურში, ის ფიტოსანიტარო სამსახურში და ну თქოს რომ ეს სხვა არისო ის არის და ახლა კარგია რომ ახლა მალე დაკიდეს ის და აი როგორც კი გაჩდება ნახავ და თვითონ ფერმერი უნდა იყოს სინათ ხიზლად და როგორც შევნიშნოთ რომ უთხრა და მოვიდნენ და რავი რაღაცა რო არ შეგვესიოს დროულად რაც გაკეთდება ყველა პრევენციული აი დროულად სულ ყველაფერი არის მნიშვნელოვანი სულ ყველაფერი ფაროსანა იქნება ფარიანა იქნება თუ სხვა მავნებელი კიდე მარტო ფაროსან არ არის სხვადასხვა მავნებლებია და რაც დროულად გაკეთდება ეს რო დაკიდეს ახლა დროულად არი კარგი, რომ როგორც ისა და сразу ვეკვეთოთ ფტერს.